Rusetis, Pavel Lukianenko, Sahelobi, Sametsniero Kulebiti Institutis Mier, Taputsnebuli, Agro Sametsniero Kulebiti Kaertianeba, Kosmois, Tasasaplo Sameurneo Kooperativi Simidis, Damakalibrebeli Karhana Kubani, Otsemet Simidis Testis Mtsarmoebel Specializirebul Sametsniero Meurneobas Aertianebs. Gaertianeba arage modificirebuli hibriduri simidis Teslis umschulesim tsarmoebelia Rusetshi, romelits Rusetis bazris 20% amaragebs. Ასევე სიმინდის თესლის ექსპორტს ეწევა ბელორუსიაში, ყაზახეთსა და ყირგიზეთში. საქართველოში 2021 წელს ლუკიანენკო სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტის მიერ გამოყვანილი სიმინდის ჰიბრიდები გამოსაცდელად დაითესა მარნეულში, ლომთაგორას მეურნეობაში. ასევე გაიყიდა ორი ჯიში, ბელკოსი 250 სასილოსე და კრასნოდარი 291. სამარცვლე დაითესა კახეთში, ქართლში, იმერეთსა და სამეგრელოს რეგიონებში. Დღეს ჩვენ სწორედ სიმინდის ამ ახალი ჰიბრიდების საცდელ სადემონსტრაციო ნაკვეთებზე მიღებულ შედეგზე მოგითხრობთ. ჩვენ ვიმყოფებით მარნეულში ლონთაგორას საცდელ სადემონსტრაციო ნაკვეთზე, სადაც გვაქვს დათესილი კრასნოდარიდან შემოტანილი ჰიბრიდების, ეს არის კრასნოდარული 291, კრასნოდარული 377, კრასნოდარული 385, ასევე ბელკოსი 250 და ვახორციელებთ საქართველოს როგორც აღმოსავლეთ საქართველოში, ასევე დასავლეთ საქართველოში სხვადასხვა კუთხეებში მის თესვას, რადგან დავაკვირდეთ მის ვეგეტაციას, განვითარებას, მოსავლიანობას თუ რა პირობებში, კონკრეტულად რომელ რეგიონში რა შედეგს მოგვიტანს. კონკრეტულად ახლა ჩვენ დავართ კრასნოდარული 291 hibridis nakvetse tsenares simagle daakhloevit aris metra 82 metrande ganvitareba rats sheekheba mis taros aris cilindruli formis aris 14 mtskriviani gamoiqeneba rogorc sasiloset aseve samartslet gamosavlianoba aris sadagats 82% 80-dan 82%-ande martsvlidan pkhvilis gamosavlianoba ძირითადად აღნიშნულ ჰიბრიდებს ბუშტოვანი გუდაფშუტას წინააღმდეგ გამოიჩინეს მდგრადობა, გამძლეობა და ასევე ღეროს სიდამპლის წინააღმდეგ. მავნებლებს რაც შეეხება, მავნებლების კუთხით ჩვენ პრობლემა არ გვქონია. აი ამ პერიოდში დაახლოებით ეს იყო ივლისის შუარიცხვებიდან სადღაც აგვისტოსკენ მავნებლები დავაფიქსირეთ ეგრეთ წოდებული მატლი, რომელიც არის ტაროში. Ეს არის ბელოს ფარვანა, რომელიც პეპელა შედის ტაროში, აზიანებს დებს კვერს, სიჩეკება მატლი იქიდან და შემდეგ მატლი უკვე აზიანებს. დანარჩენის სხვა კუთხით ჰიბრიდისთვის დამახასიათებელ, ასე ვთქვათ, ნიშანთვისებებამდე მივდივართ. მოსავლის აღება იქნება დაახლოებით ორ კვირაში დაიწყება და შესაბამისად გვეცოდინება უკვე ზუსტი მოსავლიანობა. Tu რაოდენობა მოსავალი შეადგენს 1 ჰექტარ ფართობზე. Ისე დაახლოებით ჩვენ ვარაუდობთ სადღაც სამარცვლეთ განკუთვნილს 6-7 ტონა მოსავალს 1 ჰექტარ ფართობზე. Ეს არის ასე ვთქვათ მოვლა მოყვანის პროცესი ისეთი, სადაც კლიმატურმა პირობებმა შეგვიშალა ხელი, ვერ მოხდა დროულად და სათანადოდ აღნიშნული და საჭირო აგროტექნოლოგიური ღონისძიებების დროულად ჩატარება. ასევე რწყვის პრობლემაც აღინიშნებოდა. არც თუ კარგი აგროტექნოლოგიური პირობებში მოსავლიანობა ამ ეტაპისთვის არის დამაკმაყოფილებელი და კარგი. მიმდინარე წელს ფირმა ლომთაგორაში 60-დას გადიოდა კრასნოდარიდან მიღებული 8 სიმინდის 8 ჰიბრიდი. უნდა გითხრათ წინასწარ, რომ ამ სიმინდის მოვლა მოყვანისათვის წლევანდელი წელი იყო ძალიან რთული. კერძოდ იყო კლიმატური პირობები იყო ძალიან არანორმალური, ესე იგი სიმინდისათვის არ იყო ხელსაყრელი. ამიტომ ყველა ჰიბრიდმა ვერ გამოიჩინა თავი. აქედან ჩვენ ორმა ჰიბრიდმა დაგვამახსოვრა თავი, თავისი აღმოცენები, თავისი ვეგეტაციური განვითარებით, მიუხედავად ამ არახელსაყრელი პირობებისა, მაინც გამოიჩინა თავი და
მისი წინასწარი მონაცემებით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მივიღებთ ნორმალურ მოსავალს. ასეთი ჰიბრიდები ამ ჰიბრიდებიდან გამოირჩეოდა კრასნოდარი 291 და კრასნოდარი 250. Და ფიქრობთ, რომ მიუხედავად აი ამ კაცრი კლიმატური პირობებისა და აგროტექნიკური ხარვეზებისა, მაინც მოსავალი იქნება ნორმალური. Am ნაკვეთზე გვაქვს დათესილი ბელკოსი 250, რომელიც განკუთვნილია სასილოსეთ და სამარცვლეთ. კონკრეტულად ამ ნაკვეთზე სასილოსეთ გვაქვს განკუთვნილი, არის გვიან დათესილი. ვეგეტაციის პერიოდი გააჩნია 105 დღე. Მცენარის ვეგეტაცია თვითონ სიმაღლეში დაახლოებით 2 მეტრს აღწევს და 2 მეტრზე მეტიც იზრდება. Მცენარეთა დგომას რაც შეეხება 1 ჰექტარ ფართობზე, ეს არის 70,000 ძირი მცენარე და ვიღებთ ახლა მოსავალს. Ლომთაგორას საცდელი ნაკვეთიდან ჩვენ ლაგოდეხში სადემონსტრაციო ნაკვეთზე გადმოვინაცვლეთ, სადაც საშუალო საადრეო კრასნოდარული ჰიბრიდი 291 გამოიცადა. ვიყავით ლაგოდეხის რაიონ სოფელ ჭიაურში, სადაც გვაქვს საცდელი სადემონსტრაციო ნაკვეთები და დათესილი გვაქვს კრასნოდარიდან შემოტანილი სიმინდის სხვადასხვა ჰიბრიდი. კონკრეტულად ამ პერიოდისთვის შემოტანილი არის სხვადასხვა ჰიბრიდები, ერთ-ერთი არის კრასნოდარული 291, რომელიც კონკრეტულად ამ ნაკვეთზე ახლა გვაქვს დათესილი. გარდა ამისა არის კრასნოდარული 194, 367, 455, ასევე ბელკოსი 250 და საქართველოში, როგორც დასავლეთ საქართველოში, ისე აღმოსავლეთ საქართველოში სხვადასხვა რაიონებში გვაქვს დათესილი სადემონსტრაციო ნაკვეთებზე. ერთ-ერთი არის ლაგოდეხის რაიონი, ასევე გვაქვს მარნეულში, სადაც უკვე ჩვენ გავაკეთეთ წინაგადაღება. Და ეხლა კონკრეტულად ვიმყოფებით სოფელ ჭიაურში. როგორც გითხარით, ეს 291 ჰიბრიდი კრასნოდარული განკუთვნილი არის სამარცვლეთ, ასევე შესაძლებელია სასილოსეთაც გამოვიყენოთ. Რაც შეეხება მცენარეს, სადღაც 1.80-დან 2 მეტრამდე სიმაღლით იზრდება, ივითარებს ერთ ტაროს. ტარო არის ცილინდრული ფორმის, მიეკუთვნება კაჟა მარცვლის ტიპს. ძირითადად აქვს 14-16 მწკრივიანია. მცენარეთა დგომა 1 ჰექტარ ფართობზე არის 55-დან 60,000-მდე. ეს სამარცვლეთ განკუთვნილ პირობებში, სასილოსეთ როცა გვინდა, უფრო იზრდება შესაბამისად საჰექტრო, ასე ვთქვათ, თესვის ნორმა. კარგ პირობებში დაახლოებით ჩვენ ახლა ამ პერიოდში ველოდებით სადღაც 6-დან 7 ტონა, ანუ საშუალო მოვლის პირობებში 6-დან 7 ტონა მოსავლიანობას, რაც აღნიშნული ჰიბრიდისთვის არის ნორმალური და არის დამაკმაყოფილებელი. რამოდენიმე დღეში ჩვენ მოვახდენთ მოსავლის აღება, სადაც უფრო ზუსტად გვეცოდინება თუ რა რაოდენობას შეადგენს. ურწყავში მოდის საშუალო მოსავალი 6-7 ტონა, თუ მოირწყა 12-ს ცდება, ძალიან კარგია. ძირითადად სახარინია, საკვები ნივთიერება ძლიერი და რა ვიცი, ყველა გლეხს ურჩემ, რომ მოიყვანოს ოჯახისთვის საუკეთესო მოსავალი აქვს. შარშან ერთმა ახლობელმა დათესა აქვს ქათმის ფერმა. დათესა 7 ჰექტარი ნაკვეთი აქვს, დათესა 3-ზე, 4-ზე პიონერი, რომ ვერ ვენდობიო სულ მაგასო, პირველ წელს ვაკეთებო და ერთ ბოქსში ქათმების ფერმაში შექონდა პიონერი, ერთში შექონდა ეს საცდელად. ერთ თვეში 750 გრამი თაჯობა ამით ნაკვებმა ქათამმა. აღნიშნული ჰიბრიდების სათესლე მასალის დისტრიბუციას პირდაპირ კრასნოდარიდან ახორციელებს შეპესე იმპექს ტრეიდი. აღნიშნული კომპანია ასევე აღპირებს შემოიტანოს ხორბლის სათესლე მასალაც. Და ჩვენც ვფიქრობთ უფრო გამინთვარების კუთხით, აღნიშნული სადემონსტრაციო ნაკვეთები საქართველოს სხვადასხვა კუთხეში გავაკეთოთ, როგორც გვაქვს
წელს სიმინძე, ასევე გავაკეთოთ ხორბლის სათესლე მასალასთან დაკავშირებით. Lagodehidan, da savret sa cartveloși, kerzot samtredii skengave șuret. Samtredii agroclimaturi pirobebit mkwetrat gans hovdeba, rogurt marneulis, ise lagodehis pirobebiscan. Amidom, ak simindis vela hibridistvis asurveli gare moararis. Samtredii și permers date seli conta krasnodaruli oras otmoza tertmeti hibridi. Ce-mi opebit da savret sa cartveloși, kerzot samtredii sraionși sadat. S-a demonstrat că în acest gaux, date silic, rasnodari, dar și mod anilic, compania ŠPS Impex Trade-is, bier, schoada sua hibride, bisate sile masala. Chiar tot am în acest gaux, date silic, rasnodarul, ora s-a tocmus dat ertmeti hibridi. Da, adresul art monitoring ze, și s-a paseblat, tura, potențiali gaacinia, agnișnul hibrid, da, rogoria, misimo sau lui anuba. Ese igi, განვითარების ამ პერიოდში, ამ კონკრეტული საჭირო აგროტექნოლოგიური ღონისძიების ფონზე, რაც ჰიბრიდს აქვს მოთხოვნები, რაც უწერია დამახასიათებელი ნიშნები, გვაქვს მაქსიმალური შედეგი, მდგომარეობს აღნიშნული შედეგი შემდეგში. Პირველი ეს არის ვეგეტაცია, ანუ სიმაღლით მცენარე არ აღემატება 2 მეტრს. Metra 80-დან 2 მეტრამდე გვაქვს მცენარის განვითარება. Დატარობა არის 1 ტარო 1 მცენარეზე და დატარობის სიმაღლე იწყება 80 სანტიმეტრის სიმაღლიდან. Დაახლოებით ეს არის 80 სანტიმეტრი 100 სანტიმეტრის სიმაღლე. Არის 14 მწკრივიანი ტარო, არის კონუსური და განეკუთვნება ეს კბილა სიმინდის ტიპს. Საშუალო საჰექტრომოსავლიანობას რაც შეეხება, ჩვენი ვარაუდით ეს იქნება დაახლოებით 7 ტონამდე 1 ჰექტარ ფართობზე. Უფრო ზუსტად გვეცოდინება, როდესაც ავიღებთ მოსავალს. Ეს პერიოდი იქნება დაახლოებით 2-3 კვირაში, ვინაიდან დასავლეთ საქართველოში უფრო მაღალია ტენიანობა და შესაბამისად უფრო ინარჩუნებს დიდხანს, ასე ვთქვათ, მწვანე მასას. Რაც აქვს მონაცემები, პოტენციალი რაც გააჩნია აღნიშნულ ჰიბრიდს, ეს არის 1000 მარცვლის მასა 280-დან 300 გრამამდე. Ხოლო პროცენტული გამოსავლიანობა ფქვილის სახით ეს არის 80-82%. აგროტექნოლოგიური პროცესი დაიწყო ნიადაგის დამუშავებით, რომელიც დამუშავდა დეკემბრის თვეში პირველი დამუშავება, შემდეგ მარტის თვეში დამუშავდა. Ნიადაგის დამუშავების შემდეგ გაკეთდა კულტივაცია და დაიწყო თესვა. თესვა მოხდა 5 მაისს, დაითესა კრასნოდარი 291. ამის შემდეგ გაკეთდა ჰერბიციდთან, ანუ ჰერბიციდის შეტანა, რომელიც შეიწამლა მკვებავთან ერთად, საკვები პროდუქტი მიეცა სიმინდს. Გაკეთდა პირველი კულტივაცია თესვის დროს. Კომბინირებული საკვები მიეცა დაახლოებით 400 კილოგრამი გექტარზე. Შემდეგ კულტივაციის დროს, პირველ კულტივაციის დროს მიეცა 200 კილოგრამი აზოტი და 300 კილოგრამი მეორე კულტივაციის დროს. ფოთლოვანი კვება მიეცა 2-ჯერ და დამუშავდა ნიადაგი შესაბამისი ტექნოლოგიით. Სამტრედიის გარდა დასავლეთ საქართველოში კომპანია Impex Trade წყალტუბოს რაიონშიც დიდა კრასნოდარიდან შემოტანილ ჯიშებს. Მოგესალმებით, ჩვენ მიყოფებით წყალტუბოს რაიონის სოფელ მაღლაკში, სადაც ვითესია 19 ჰექტარი კრასნოდარის ჰიბრიდის სიმინდი. Რაც შეეხება სიმინდის ხარისხს, არის 100%-იანი ხარისხი, არის საუკეთესო ჯიში, კვაყოფილები ვართ. Როგორც ჩვენი სიუჟეტებიდან ჩანს, ფერმერები კმაყოფილნი არიან კრასნოდარული სიმინდის ახალი ჰიბრიდებით, რომლებიც იდეალურად შეეგუა ადგილობრივ კლიმატურ პირობებს და შედეგიც კარგი აჩვენა. Რაც იმის პირობაა, რომ ჩვენი ფერმერები ახალი ჰიბრიდებით დაინტერესდებიან და სიმინდის ხარისხიან უხ მოსავალსაც მიიღებენ. საქართველოში სიმინდის ახალი ჰიბრიდების ექსკლუზიური დისტრიბუტორი კომპანია არის Impex Trade. სიმინდის ახალი უხმოსავლიანი ჰიბრიდების შეძენის სურვილის შემთხვევაში დაუკავშირდით ტელეფონის ნომრებზე 555 108 106
5-9-1, 0-19. 5-9-1, 4-48, 10-11.